ნიან ბევრი ახალი რაღაც აღმოაჩინე. აუ, აუ, მიკბინა. აუ, შინი. ძალიან წარე იყო, სერიოზულად. აა! გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBRY და დღეს წამოსული ვარ ნახევრად უდაბნოში. რა თავი პოვო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული არაქნიდი, რომელსაც ქვია ფალანგა, ანუ სოლფუგა. ფალანგები ზოგადად აქტიურები არიან ღამით, ისინი არიან ღამის მტაცებლები. დღისით იმალებიან სოროებში, თავიანთ სოროებში, რომელსაც არც თუ ისე ღრმად ხრიან, ან ქვების ქვეშ. მაგრამ ახლა საღამოა, მზეც თითქმის ჩავა და დიდი შანსია, რომ ფალანგა გარეთ ვნახოთ მორბენალი. ან ისევ ქვის ქვეშ იყოს, ნახოთ. მაქსიმალურად ვეცდები, რომ ფალანგა დავიჭირო. აი ამ ქვის ქვეშ ვნახე წეღან. აი ფალანგა. ამ დროს უბრალოდ დამალვას ცდილობს. არ არის იმდენად აგრესიული და საშიში, როგორც ხალხში ავრცელებენ ჭორებს. აქ ეთყობა მანამდე სხვაობის ბუდე იყო. ხალხში ძალიან ბევრ სუნჭორს ავრცელებენ ამარსების შესახებ. რა თქმა უნდა, არც ერთი მათგანი არ შეესაბამება სიმართლეს. ბუნებაში ფალანგის 1000-ზე მეტი სახეობა არსებობს და ისინი ძირითადად მშრალ ადგილებში ბინადრობენ. მე ფალანგას უდაბნოს მეფეს ვეძახი, იმიტომ რომ ძალიან საოცარი არსებაა. არის განსაკუთრებულად ჭკვიანი და იდუმალი იმ ხრი, რომ არის ნაკლებად შესწავლილი არსება. მე ფალანგებს თითქმის 4 წელია ვაკვირდები. ბევრი მათგანი მყოლია კიდეც, შემიძენია სხვადასხვა სახეობები. არსებობს საიტები, სადაც შეგიძლია სხვადასხვა არსება იყიდო. არა მარტო ტარანტულები, არამედ ფალანგებიც. ხო და ძალიან ბევრი ახალი რაღაც აღმოაჩინე. აუ, აუ, მიკბინა. აუ, შინი. ძალიან წარე იყო, სერიოზულად. აა! აქ შევიდა. წამიერა თუ გავაზვიადო, რავი რა. ძალიან წარე იყო. მაგრამ იცოდეთ, რომ ფალანგის ნაკმენი საშიში არ არის, არანაირი შხამი. რავი, რა გითხათ? ერთადერთი რასაც ამბობენ ხოლმე ის არის, რომ შეიძლება ინფექციის გადამტანი იყოს, იმიტომ რომ იცით, რომ ფალანგა ნადირობს ყველაფერზე, რასაც მოერევა. აი თაგვი რო დაიჭიროს, თაგვსაც შეჭამს. გველი რო დაიჭიროს, გველსაც შეჭამს. ნადირობენ ყველაფერზე, რასაც იჭერენ და შესაბამისად ინფექციის გადამტანი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ იქნება. ოღონდ ეგ მხოლოდ მაშინ, როდესაც მისი ყბები, ძლიერი ყბები და მისი ნაკმენი თქვენს სისხლს შეეხება. ამ შემთხვევაში სისხლს არ შეხებია, უბრალოდ კანი დამიზიანა. სისხლი მოგვიანებით წამოვალოთ. იმ ფალანგას თავი დავანებე, გავაგრძელე ძიება და წავაწყდი ამ დიდი ზომის მდედრს, რომელიც დახეტიალებდა და რომ დამინახა და დაჭერა ცადე, აი აქ მოყუჩებულში გაჩერდა. ეს არის მდედრი. სქესის გარჩევაც კი ვისწავლე მე და განსაკუთრებულ რაღაცას გეტყვით ფაქტს, რომელიც ფარანგებთან დაკავშირებით პირადად მე შევძელი. ჩემს ხელზეა ეს უზარმაზარი მდედრი. წეღა რასაც ვამბობდი, ანუ ფარანგებთან დაკავშირებით მე შევძელი ფარანგების გამრავლება. ყავდა მდედრებიც, მამრებიც, გავამრავლეთ ძალიან დიდი რაოდენობით, დაახლოებით 100-ზე მეტი მაინც იქნებოდნენ უკვე გამოჩეკილები და წამოზრდილები, რომლებიც გაუშვი თავიანთ ბუნებრივ საცხოვრებელ გარემოში, ანუ ისეთ გარემოში, სადაც აქამდე ფარანგები მინახავს. ეს მდედრის წესით და რიგით დაახლოებით 2-3 კვირაში კვერცხებს დადებს, საიდანაც მალევე გამოიჩეკებიან პატარა ჭუპრებივით, რომელიც მხოლოდ უკანა მხარეს ამოძრავებს, მერე ნენელა გამოყოფს ფეხებს, თავს, ყბებს და გადავლენ ნადირობაზე. თავიდან ნადირობენ ჭიანჭველებზე და პატარა ზომის არსებებზე.
ბევრ ადამიანს დღემდე ჯერა რომ ფალანგა არის ობობა. ზოგი ამბობს რომ მორიელია, მაგრამ სიამდვილეში არც ობობაა, არც მორიელი. მართალია ქვია Camel Spider, ეს ინგლისურად, ანუ აქლემი ობობა, მაგრამ ამას ეძახიან უბრალოდ იმიტომ რომ ფალანგა არის არაქნიდი. არაქნიდები არიან მორიელები, ობობები, სოლფუგები, ასევე ტკიპებიც და ვიპ სკორპიონს, ასე ქვიათ ამ არსებებს, რომლებსაც არ აქვთ კუდი, მაგრამ აქვთ ძალიან ძლიერი მარწუხები და საკმაოდ სერიოზული მტაცებლებიც არიან. აი, ფალანგა კი მიეკუთვნება სოლფუგების ჯგუფს. ობობებისაგან განსხვავებით ფალანგას აქვს 10 ფეხი, სხვა არაქნიდებს აქვთ 8 ფეხი, ეს წინა ორი ფეხი არის განსაკუთრებული. აი ეს ბოლოები რაც არის, დააკვირდით როგორი წვეტიანია, ჯერ ამით რომ დავიწყოთ. ეს არის მათი ერთ-ერთი სერიოზული თავდაცვის იარაღი და აი ბოლოებიდან გამოდის რაღაც წებოვანი წამონაზრდები, რომლის მეშვეობითაც მსხვერპლს ძალიან მარტივად იჭერს. და სხვათა შორის მაგის პირველი კადრი, რაც ინტერნეტში უცეში არსებობდა, იყო ჩემი გადაღებული, თუ როგორ უშევს ფეხიდან ამ წებოვან წამონაზრდს და იჭერს მსხვერპლს. ფალანგას აქვს ორი თვალი. სხვა არაქნიდებისაგან განსხვავებით ფალანგის მხედველობა ბევრად განვითარებულია. ის იმახსოვრებს ფორმებს, შეუძლია იცნოს ესა თუ ის არსება. მაგალითად, ჩემი დაკვირვებებით ვიძახი, მარტივად ცნობს თუ მორიელია, რა არის მორიელის სუსტი წერტილი. ყველა მიცით რომ მორიელის სუსტი წერტილი არის მისივე ძლიერი მხარე, ანუ კუდი. ეს საინტერესო და საკმაოდ ჭკვიანი არსებები პირდაპირ ურტყავენ მოწინააღმდეგეს სუსტ მხარეში. იჭერენ მოწინააღმდეგეს, რადგანაც ნუ ეხა ფალანგა ბინადრობს უდაბნოში. უდაბნოშივე ბინადრობენ მორიელებიც, ობობების სხვა სახეობები, ქვეწარმავლები ისა ესა და ნუ იციან რა არის ძლიერი, რა სუსტი და ასე შემდეგ. აი, იმდენად ჭკვიანი და საოცარი არსება ვერც კი წარმოიდგენ. ზოგს უბრალოდ რაღაცა ობობა გონია, მაგრამ ეს ასე არ არის. ეს კონკრეტული მდედრი საკმაოდ დიდი ზომის არის. ამაზე დიდი ზომის მდედრი სიმართლე რომ გითხრათ, მთელი ამ 4 წლის მანძილზე არ მინახავს. ორგანიზმშივე აქვს კვერცხები, აი კანის ქვეშ ხედავთ პატარა ბურთულებს. არის საკმაოდ მსუქანი, კარგი ნაჭამია და ორსულობის დროს, ანუ როდესაც ორგანიზმი კვერცხებით აქვს სავსე, დიდად არიკვებებიან და არიან შედარებით წყნარები. იმიტომ არ მკვენს მედიდათ. ნუ აქვს პატარა აგრესია და ეს პატარა თმები რაც აქვს წამოზდილი, აი ამ ყველაფრის მეშვეობით გრძნობს საკმაოდ ძლიერად ვიბრაციას და ფალანგას ვერანაირი არსება ვერაფერს ვერ გამოაპარებს. გვერდით ჩაული და დაგიჭერს. ფალანგებს აქვთ ძალიან მცირე სიცოცხლის ხანგრძლივობა, რაც სულ რაღაც ერთ წელიწადს შეადგენს. ისინი დებენ 50-დან 200 კვერცხამდე. კვერცხის დადებამდე თხრიან სოროს, სადაც შემდგომში მას ბოლომდე იცავენ. მთელი ამ პერიოდის მანძილზე დედრი ფალანგა არ იკვებება. ის წინასწარ ცდილობს, რომ შეჭამოს ბევრი საჭმელი, რათა კვერცხების გამოჩეკვამდე არ დაიღუპოს შიმშილის გამო. ეს არის ფალანგის ყველაზე ძლიერი იარაღი. არ იდარდოთ, ძალიან რბილად მიჭირავს. მაქსიმალად ვცდილობ, რომ საკმაოდ მსუბუქად მეჭიროს და არაფერი დაუზიანო. ეს არის ფალანგის ყველაზე ძლიერი იარაღი, როგორც თავიდანვე გითხარით, მისი ყბები. აქვს, როგორც ხედავთ, მაკრატელივით ორი აქეთ მხარეს, ორი აქეთ მხარეს და ამ ყბების ცალცალკე მოძრაობა შეუძლია. აქეთ ამხარეს და აქეთ ამხარეს ამოძრავებს ცალცალკე. აი სიტყვაზე, აი ამხარეთი რაღაცას ჩაოლებს, ამხარეთი მოაგლეჯს ხორცს. მერე ამხარეთი ჩაოლებს, ამხარეთ მოაგლეჯს ხორცს. და შუაში აქვს ჩოლებრივი საყრაპავი, რისი მეშვეობითაც ყრაპავს მსხვერპლის ხორცს. ეს იქნება მწერი, თუ მართლა ხორციელი არსება, მაგალითად რომელიმე ქვეწარმავალი ან პატარა ზომის მღრნელი. ფალანგის მაქსიმალური ზომა არის 15 სანტიმეტრი, ნუ ეს რაც აღწერილია სტანდარტი, მაგრამ მე პირადად გამიგია შემთხვევები, როდესაც ბევრად დიდი ზომის უნახავთ. პირადად მე რაც ყველაზე დიდი მინახავს, დაახლოებით იქნებოდა 17 სანტიმეტრი სიგრძის, მთლიან ტანს გულისხმობ ფეხებიანად. აი უზარმაზარი ზომის მამრი იყო. წავაწყდი ნახევრად უდაბნოში, როდესაც პატარა ზომის გველი ყავდა დაჭერილი და ჭამდა თავიდან თანაც, ანუ გველის თავი ეკავა და ეგრე ჭამდა. სავარაუდოდ ის რაღაც იყო ან გველგესრა, ან რომელიღაც პატარა ზომის სხვა შხამიანი გველგესრა, რა თქმა უნდა. გველგესრები არიან პატარები, საქართველოსაც არის გავრცელებული, თუ არ ვთვლები 4 სახეობა. არ ვიცი როგორ მოახერხა, მაგრამ არ ვიცი, საოცარი სანახაობა იყო პირადად მე რო წავაწყდი. იმდენად დიდი ზომის იყო, რომ აი ამ დედს ხომ ხედავთ, მის ორ ფეხს. აი ამ ზომის, აი ამ გარშემოწირილობის ჰქონდა მარტო თავი და თავისივე ყბები. უზარმაზარი იყო.
ეს სამყაროს საოცრება გაუშვათ და მე გავაგრძელებ ინფორმაციული ტიპის ვიდეოს. ახლა საინტერესოა რა სჭამენ ეს გონიერი და საკმაოდ ძლიერი არსებები ველურ პირობებში. ნუსახლის პირობებში მათ მწერებით ვკვებავ, ხოლო ველურ პირობებში ისინი საკმაოდ აგრესიული მონადირეები არიან. ჭამენ მცირე ზომის ქვეწარმავლებს, მაგალითად გველებს და ხვლიკებს. ასევე ხშირად დაფიქსირებულა ფაქტი, რომ ფალანგას დაუჭერია და შეუჭამია მცირე ზომის მღრნელი და სხვათა შორის ჩიტიც კი. მაგრამ მათი ძირითადი საკვები მაინც არის წერები, სხვა ფალანგები, ობობები და მორიელები. მათ აქვთ უნიკალური უნარი და პირადად ჩემი თვალით მაქვს ნანახი, როგორ ჭამს ფალანგა თავიდან ბოლომდე, ეწვის და ძვლის ჩათვლით, თლიანთა აქვს. ფალანგები, როგორც თავიდანვე გითხარით, ძირითადად მშრალ ადგილებში ბინადრობენ. მშრალ და ცხელ გარემოს არიან ისინი შეჩვეულები, მაგალითად უდაბნოებს და ნახევრად უდაბნოებს. მაგრამ არსებობენ ფალანგების ისეთი სახეობებიც, რომლებიც ტყეებშიც გვხვდება. მხოლოდ ორი ადგილი არსებობს დედამიწაზე, სადაც ფალანგები არ ბინადრობენ. ეს არის ანტარქტიდა და ავსტრალია. რაც არ უნდა უცნაური იყოს, ისინი ავსტრალიაზე არ არიან. არადა ავსტრალია ძალიან ცხელი კონტინენტია და ჩემი მეზრით ფალანგისათვის იდეალურ პირობებს ქმნის. ამ არსებებს აქვთ ბევრი საინტერესო და საკმაოდ განსხვავებული უნარები, რაც სხვებს არ გააჩნიათ. მაგალითად, ფალანგების უმეტესობას შეუძლია სხვადასხვა შხამიანი არსების შხამის ატანა ქვენის შემდეგ. მაგალითად, მორიელის დაკბენის შემდეგ ფალანგას ძალიან დიდი შანსი აქვს გადარჩეს, გააჩნია ქვენის ადგილს და შხამის რაოდენობას. თუ რამდენჯერ გაამეორებს მორიელი ნაკბენს. ასევე ყველამ კარგად იცით, რაოდენ შხამიანია სკოლობენ და რაოდენ მწარია მისი ნაკბენი. ფალანგებს მათი ნაკბენის გადატანაც შეუძლიათ. არ ვიცი ეს საიდან, მაგრამ ისინი ისეთ გარემოში ბინადრობენ, ბევრ შხამიან არსებასთან უწევთ შეხვედრა და შესაბამისად მათ ის უნარი აქვთ. და ბოლოს, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რამ რაც მათ შეუძლიათ, ეს არის წივი. ამის ვიდეო მიდევს YouTube-ზე, შორტებში, სადაც ნაჩვენებია თუ როგორ ხმას გამოსცემს ფალანგა. რა თქმა უნდა, ეს არ არის ისეთივე ხმა, როგორც გამოსცემს სხვადასხვა არსები. ფალანგა ამ ხმას გამოსცემს ყბების მოძრაობით. ეს ხმა გავთხინებს, რომ მას არ მიეკარო. ამას გამოსცემს მხოლოდ ორ შემთხვევაში, როდესაც ძალიან გაბრაზებულია, ან როდესაც ძალიან იშინია. თუ ოდესმე უდაბნოში ხეტი არის, ეს ქვა გადააბრუნე და ფალანგა დაინახე და შემდეგ მან წივილის მაგვარი ხმის გამოცემა დაიწყო, არ შეგეშინეს. ამით ის გაფრთხილებს, რომ მას არ მიეკარო და ისე დატოვო, როგორც აქამდე იყო. ფიქრობ, რომ საინტერესო ვიდეო გამოვიდა, დააკომენტარეთ რა გაინტერესებთ, იმიტომ რომ უდაბნოში უამრავი სახის რაღაც არსებობს, ისეთი საშიში არსებებიც, რომელთაც ადამიანის მოკვლა შეუძლია და საერთოდ ისეთი არსებები, რომლებიც აქამდე შეიძლება არც კი გინახავთ. ამიტომ რავი, დაწერეთ. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ BBR Wise. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, მაგრად.